უმაღლესი ათენა, ეს არის არქეტიპი, რომელიც პერსონალურ შრეს მთლიანად გამორიცხავს. საინტერესოა თვითონ ათენას დაბადების ისტორია, ფაქტობრივად იბადება სრულ საომარ ამუნიციაში. ჯავშნით, ჩაფხუტით და შუბით, რაც იმას ნიშნავს, რომ ის არის შეიარაღებული და მას აქვს ჯავშანი. რისგან არის ჯავშანი, რა თქმა უნდა, ემოციების. ზუსტად რაც აქვს ათენას, აქვს ის, რომ ის მართავს თავის ემოციებს. რის ხარჯზე მართავს, მას ძალიან კარგად ესმის, როგორ არის მოწყობილი სამყარო, რატომ იქცევიან ადამიანები ისე, როგორც იქცევიან და შესაბამისად მას შეუძლია, რომ ნებისმიერი კონფრონტაცია, ამოცანა დაიყვანოს იმ დონეზე, სადაც არ არსებობს პერსონალური შრე. უმაღლესი ათენა, ეს არის არქეტიპი, რომელიც პრინციპში ამ პერსონალურ შრეს უკვე მთლიანად გამორიცხავს. შესაბამისად, ემოციების მართვა ხდება 100%-იანად და მიზნის მიღწევაც ხდება 100%-იანად.